Aneurisma arteriei, როგორც წესი, aortis kedlis გამობერილობა, გამობერილობა ჩნდება arteriei kedlis sust, თხელ ადგილას, arteriei შიგნით არსებული წნევა იძულებს სუსტ ადგილს გამოიპეროს გარეთ. Მკურნალობის გარეშე ანევრიზმა შეიძლება გასკდეს და გამოიწვიოს შინაგანი სისხლდენა, შედეგი დამოკიდებულია გახეთვის ხარისხზე. Დღეს იუ ჰოსპიტალის რუბრიკაში ანევრიზმის ენდოვასკულური ქირურგიის შესახებ ვისაუბრებ. ჩვენი სტუმარია იუ ჰოსპიტალის ნეიროქირურგი ქეთევან მიქელაძე. Მოგესალმებით ქეთევან, მადლობა რომ ხართ. Ჩვენთან ერთად განვარტოთ რას გულისხმობს ენდოვასკულური ქირურგია და რას მოიცავს ის. Ენდოვასკულური ქირურგია წარმოადგენს ესე წოდების ნეიროქირურგიის ნაწილი, უფრო ახალგაზრდა მეთოდი ვიდრე ღია ნეიროქირურგია, რომელიც გვაძლევს საშუალებას ანევრიზმებს უკურნალოდ ნაკლებად ინვაზიური მეთოდით. Ну, საკმინდა აღნიშნო, რომ ეს არის მხოლოდ მიდგომაში განსხვავება. Სამწუხაროდ ძალიან ხშირად პაციენტებისგან გვესმის, რომ რახან არ არის განაჭერი თავზე, ესე ყველაფერი კარგად იქნება, არა, ეს არ არის ასე. Უბრალოდ ეს არის ერთ-ერთი მიდგომა ვარიანტი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ანევრიზმას უკურნალოდ. Დღეს ის ფართოდ ყველაზე უფრო ფართოდ გამოიყენება, შეიძლება ითქვას, ეს ახალგაზრდა მეთოდი. Რა შემთხვევაში დგება შესაძლებლობა, რომ ზუსტად ამ მეთოდს მიმართოთ? Idealuri surati, rog, armoi, ginot, sametino, data se bule bașin, nego sauri chirurgi, erti, romelica, armoi, obsgia, kurnaloba, sklipira, basaneurism, zda, meura, endovascularul, neurochirurgi, romelica, armoi, obs, endovascularul, kurnaloba. Oval individualul, șem tova, și ce unde canvi hilot pacienti, surati, abide, și să bam sot, șem tova, zot, is kurnalobis metodi, romelica, optimaluria, congratulat, am șem tova, și. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სადარის ანევრიზმა განლაგებული, რა კონფიგურაცია, რა ანატომია არის ასევე. Ძალიან ბევრი ფაქტორი არის სხვა პარამედიცინული გასათვალისწინებელი და ყოველთვის ეს უნდა იყოს დაყრდნობილი პაციენტის გამოსავალზე და კარგი რეზულტატზე. Რა თქმა უნდა, მთავარი არის შედეგი, რაც პაციენტმა უნდა მიიღოს. Რა უპირატესობა აქვს კურნალობის ამ მიდგომას, თქვა და? Თავიდან ეს ინფორმაცია მივაწოდოთ მაგ. ენდოვასკულარული კურნალობა შეიქმნა იმ ანევრიზმებისთვის, რომელიც რთული იყო ღია ქირურგიისთვის. Принципში ხა ძალიან უკვე მოდიფიცირებულია ტექნოლოგია, ახალი საშუალებებია, მაგრამ ასე თუ ისე მაინც ეს მიდგომა დარჩა. დავაზუსტებ, რაც სანამ გააგრძელებთ. ღია ქირურგიაში გულისხმობთ ღია ჩარევას, გახსნას, მაგალითად თავის არის და ასე შემდეგ. ამაგოს გულისხმობთ და რთულია იმ შემთხვევაში, რომ მისადგომად რთული ხდება ღია ქირურგიისთვის, ამიტომ გჭირდება ამ მეთოდის გამოყენება? დიახ, თავიდან ეს კონცეპტუალურად ესე იყო, რომ ღია ქირურგია იგულისხმება, ეს ხდება განაჭერი თავზე, კეთდება ტრეპანაცია, კეთება ღია მიდგომა ანევრიზმაზე, კლიპირება და ეს მერე ყველაფერი იხურება. ენდოვასკულარული მკურნალობა აზრი არის, რომ ეს ხდება სიძარღვის შიგნით მანიპულაცია, ანუ ეს ხდება განაჭერის გარეშე, ფემორალური არტერია არის ყველაზე უფრო ხშირი ფეხი, საიდანაც ვაწარმოებთ ამ ფეხიდან შეიძლება მოხდეს შესვლა, ხო? და უკვე ვაწარმოებთ ანევრიზმის დახურვას. Он ისე ვიმეორებ ძალიან ბევრი დეტალები არის გასათვალისწინებელი და რახან აქ არ არის განაჭერი, ეს არ ნიშნავს, რომ ხო, რა რაღაც ანუ უფრო მარტივია ქირურგისთვის. ანევრიზმას გააჩნია, ხო, მაინც რომ უფრო მეტი ვთქვათ ამის შესახებ, ანუ მის სიდიდეს, მის მდებარეობას, არ ვიცი ხასიათი რამდენად შეიძლება მისი წინასწარ იყოს ცნობილი, ანუ რა შემთხვევაში ხდება ეს არჩევანი და რომელი პაციენტებისთვის არის ეს? რო წარმოვიდგინოთ, იოლად თავის მიმოქცევა სისხლის ხდება 4 მაგისტრალური არტერიიდან, ეს არის საძილი არტერია და უკანა ხერხემლის არტერია, რომელიც მერე ერთიანდება ბაზილარულ არტერიაში. თავიდან ენდოვასკულარული ქირურგია წარმოიქმნა უკანა ფოსოს არტერიებისთვის, პრინციპში, იმიტომ რომ ძალიან რთული არის ქირურგიული მისადგომად მიდგომა და ეს უფრო აადვილებდა ამ მეთოდს. საძილე არტერიის ანევრიზმები ასევე კარგი, ნუ შესაძლებელი ენდოვასკულარულად გაკეთება, მაგრამ მაგალითი რომ მოვიყვანოთ, აი შუა არტერია თავში განლაგებული ანევრიზმა, იმის და მიუხედავად რომ ძალიან ბევრი თანამედროვე საშუალებები არის როგორც სტენტი, ღია ქირურგიისთვის არის უფრო პრიორიტეტული, იმიტომ რომ ქირურგიული ჩარევის პროცენტის გართულება არის უფრო დაბალი. ხო, ყველაფერი ერთად არის გათვალისწინებული. ყველაფერი ერთად. გართულება რა შეიძლება იყოს, პროცენტულობა ითვლება და ამის მიხედვით იღებენ, რა თქმა უნდა, ექიმები გადაწყვეტილებას. პროცედურულად როგორ ხდება, როგორ ემზადება პაციენტი და, ნუ, ყველა ოპერაციის დრო დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, მდგომარეობაზე, მაგრამ დაახლოებით შეიძლება ვთქვათ პერიოდი, რა პერიოდს მოიცავს ეს ჩარევა. Tu ეს ოპერაცია არის გეგმიური, შესაბამისად ეს არის სისჩაქცევის გარე პერიოდი, მაშინ პაციენტთან ჯერათ უნდა ხდება საუბარი, მაგრამ პაციენტის სპეციფიური მომზადება, იმიტომ რომ თუ იგულისხმება, რომ ჩვენ ვიყენებთ სტენტებს და რაღაც ბევრ ინსტრუმენტებს, ასე ვთქვათ, ეს მოითხოვს აუცილებლად ფარმაკოლოგიურ ჩარევას და პაციენტის მომზადებას, ასევე წამლების დანიშნვას. ოპერაცია ყოველთვის პრაქტიკულად ხდება ასევე საერთო ნარკოზით, როგორც ღია ოპერაციების დროს.
დროს რთულია სტანდარტულ სიტუაციაში ალბათ ეს საათიდან 2 საათამდე არის ეს როცა ყველაფერი გეგმიურად მიდის. თუ ყველაფერი მიდის გეგმიურად, მეორე მესამე დღე შეგვიძლია პაციენტის გაწერა, მაგრამ ისევ ვიმეორებ ამ სიტუაციებს გააჩნია ეს არ არის გეგმიური ახსენეთ, მაგრამ არსებობს გადაუდებელი შემთხვევებიც. ხო. გადაუდებელ შემთხვევებშიც ვიყენეთ, ამას გადაუდებელ შემთხვევაში ეძახით სანამანევრის გასკდება მანამდე პერიოდს, რომ ამის რისკია თუ უკვე როდის ხდება ანევრიზმა გადაუდებელი. Aneurizma ხდება გადაუდებელი, როცა ეს aneurizma გასკდა, ეს მწვავე პერიოდი, როცა არის, ეს უკვე გადაუდებელი ქირურგია ამ შემთხვევაში. Და მანდაც გამოვიყენებთ ამ შემთხვევაში. Ალბათ აუცილებელი დგება ღია წესის გამოყენება, თუ შესაძლებელია. Გაჩნია სიტუაცია, ჯერ ხდება დიაგნოსტიკა, თქვა პაციენტი მოხვდა სამანტყოფოში სისჩაქცევით, კეთება კომპიუტერული ტომოგრაფია, შემდგომი უკვე უფრო დაზუსტებითი მეთოდები, რა სად რა ლოკალიზაცია ანევრიზმის, რა შეგვიძლია ჩვენ ამ შემთხვევაში ვქნათ პრიორიტეტულად იმისთვის, რომ პაციენტის ასევე მინიმიზაცია მოვახდინოთ რისკების ქირურგიული ჩარევისა. ქირურგიული ჩარევა ყოველთვის დაკავშირებულია რისკებთან. როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეს სხვა ადგილიდან შეხდება შესვლა, აქ ტექნოლოგია რომ მაღალი უნდა იყოს, ამაზე ალბათ არ დავთ, ხო, რა შესაძლებლობები არის დღეს ნიუ ჰოსპიტალში და შედეგი რაზე არის დამოკიდებული, როგორც ექიმზე, ასევე ტექნოლოგია რამდენად მაღალ როლს თამაშობს. ნიუ ჰოსპიტალში ახლა ძალიან კარგი ნეიროქირურგი მუშაობს, ირაკლი თოიძე, რომელიც აწარმოებს ანევრიზმების ღია კლიპირებას. ახლა მე შევერთდი ამ გუნდს, მე მხოლოდ ენდოვასკულარულ პროცედურებს ვაკეთებ და პრინციპში ჩვენი სიტუაციაა, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ პაციენტის სურათები ორივე განვიხილოთ, ის დიაგნოზი გავითვალისწინოთ და გადავწყვიტოთ, რა არის ოპტიმალური ამ შემთხვევაში, რა შეგვიძლია შევთავაზოთ პაციენტს. და როცა ვსაუბრობთ რაღაც ჩარევაზე, ქირურგიულზე, ყოველთვის დიდი ბევრი კითხვა ჩნდება ხოლმე შემდეგ რეაბილიტაციის პერიოდზე, რადგანაც ეს არ არის ღია წესით, რეაბილიტაციის პერიოდის პერიოდს უფრო მარტივი იქნება პაციენტისთვის. თქვენ ახსენეთ კიდევაც, რომ შეიძლება კარგ შემთხვევაში რამდენიმე დღეში სახლში წავიდეს, მაგრამ მაინც რა პერიოდს მოიცავს ეს? Და რა რეკომენდაციები არის ასეთ დროს პაციენტების მიმართ? Საქმე იმაში არის, რომ ღია ქირურგია, ვთქვათ, მოიცავს იმას, რომ აი კეთდება კლიპირება ანევრიზმის, ეს ანევრიზმა დაიხურა, პრინციპში ხდება შემდგომი ერთი წლის მერე კონტროლი ან ახლო პერიოდში და ამით ეს პრინციპში თავდება. ენდოვასკულარული არ არის ესე. აუცილებლად პაციენტი უნდა იყოს ინფორმირებული, რომ ჩვენ რო ვაკეთებთ ოპერაციას, არა აქვს მნიშვნელობა ეს გეგმიურია თუ მწვავე. აუცილებლად ეს მოითხოვს ძალიან ბევრ კონტროლს შემდგომს, ეს იქნება თუ ეს წავა სიტუაცია პირველი 3 თვეში, 6 თვეში, 1 წელიწადში, 3 წელიწადში. ეს არის მუდმივი კონტროლი. ასევე რეაბილიტაცია, ჩვენ კი წერთ, შეგვიძლია გავწეროთ მეორე მესამე დღეს, მაგრამ ეს არის დამოკიდებული ჩვენი წარმატება ფარმაკოლოგიაზე ძალიან, ანუ პრეპარატების მიღებაზე. ასევე პაციენტი უნდა იყოს ინფორმირებული, რომ შეიძლება წამლების მიღება დაჭირდეს 3 თვე, გააჩნია ანევრიზმა სად არის განლაგებული და რა სირთულის არის ცხოვრების ბოლომდე. ეს ყველაფერი პაციენტმა იცის წინასწარ. რა თქმა უნდა, ეს სრული ინფორმაცია უნდა იქნას მიწოდებული. ჩვენ იდეაში ანევრიზმის მთავარი რისკ ფაქტორი მე როგორც ვიცი, როგორც პაციენტმა, ხო არის ის, რომ თითქოს სიმპტომატიკა ცოტა რთულია პაციენტმა ამოიცნოს, რომ ანევრიზმასთან აქვს შეხება. აქვს რამე გამოკვეთილი სიმპტომატიკა, თუ ესეც ლოკალიზაციას გააჩნია, ან ტკივილი თუ ახასიათებს, რითი ხვდებით? და დროს ვართ ყურადღებით და როდის მივდივართ ექიმთან? ეხლა თანამედროვე სიტუაცია ესეც შეიქმნა, რომ ძალიან ხშირად ნიშნავენ ძალიან ბევრ გამოკვლევებს. აი, ოდნავ თავის ტკივილის დროს ნიშნავენ გამოკვლევებს და ძალიან გაიზარდა ციფრი ანევრიზმების, რომელიც არის შემთხვევით ნაპოვნი. სტატისტიკას რო შევხედო, დაახლოებით 5% დედამიწის მოსახლეობას აქვს ანევრიზმა. ანევრიზმის სისჩაქცევა გამოდის 10 შემთხვევა 100,000-ზე პრინციპში. საქართველოში თუ ვიმსჯელებთ, რომ მიახლოებით 3 მილიონი ცხოვრობს, ეს გამოდის წელიწადში 300 წვავე ანევრიზმა უნდა იყოს, ხო? და ამ 5% თუ ავიღებთ, მიახლოებით 3 მილიონი, მიახლოებით 150,000 ადამიანი იქნება. იქიდან ძალიან დაბალ პროცენტს ჭირდება ოპერატიული ჩარევა. ან დანარჩენი მართვადია ჩვეულებრივად ფარმაკოლოგია. აბსოლუტურად მართვადია და აქ ბევრად რომ მნიშვნელოვანია ჯანმრთელი ცხოვრების წესის შეცვლა, ვიდრე ანევრიზმა. აი მაგალითად, საძილი არტერიის ანევრიზმის ანევრიზმა არის აღმოჩენილი 3 მმ. იმის გასკდომის რისკი უფრო დაბალია, ვიდრე ადამიანი, რომელიც სიგარეტს ეწევა, რომ ქონდეს ფილტვის კიბო. ყველაფერი არის დამოკიდებული, ნეიროქირურგია არის, ფსიქოლოგიასთან დამოკიდებული. ანევრიზმას გამოკვეთილი ასაკობრივი და გენეტიკური ფაქტორი, აი რა არის მნიშვნელოვანი და საყურადღებო რისკ ჯგუფში მაინც ვინ უნდა მოიაზრებოდეს? ასაკი არის 40-დან 60 წლამდე ყველაზე უფრო ხშირი გამოვლინება და ქალებში ბევრად უფრო ხშირია, ვიდრე კაცებში.
Genetikurat, ჩვენ რეკომენდაციას უწევთ, სურათ, ну, ასე ვთქვათ, MRI-ის გადაღება სისარგოვან რეჟიმში, ეს არის, როცა ოჯახში პირველი რიგის ნათესავებს ჰქონდათ ან სისჩაქცევა, ან რამე პრობლემა ჰქონდათ სისარგოვებთან თავში დაკავშირებული. Ეს არის გენეტიკურად დეტერმინირებული პრობლემა, ამიტომ ყველა დაავადება, რომელიც მოიცავს, ეს არის შემაერთებელი ქსოვილის დაავადება, მაგ შემთხვევაში და ძალიან ხშირად იწვევს ასევე ანევრიზმებს თავში და თირკმლის პოლიკისტოზი, რომელიც ასევე ძალიან ხშირად შეიძლება გამოვლინდეს ანევრიზმა. Mam recomandacias, rog, ăla am tavis tivlis cam o gada i-o surația. Da, nu, simptomatica ce se arăris, ho, anu, dintre dat aris, am o chide bule bărut, kivili și ești lăba i-o stavis tivlis. Ești aris, zalian ișu iată taris, anevrizme, bi zalian didi zomis, rog, sa izdeba, gan la gebulit, cu ața zile arteriaze, an schoa adgilas, romel, ci zice, speci piur, simptomaticas, neurologii urs, da, u cu amit pacienta mi martave, neurolog, sta mere i rapen surat, mam, eseti, gamo, Ivisti, sunt. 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 Ivisti, sunt